საქართველოს პრეზიდენტმა სოფელ ჯვარში მელიტონ ქანთარიას საფლავი გვირგვინით შეამკო დღესვე ამავე სოფლის მესამე საჯარო სკოლა, სადაც მეორე მსოფლიო ომის გმირის სწავლობდა მელიტონ ქანთარიას სახელი ეწოდა. მემორიალი მიხეილ სააკაშვილმა გახსნა. ახალი ასაფრენი ზოლი გაიხსნა ზუგდიდში. პირველი რეისი პრეზიდენტმა შეასრულა. მიხეილ სააკაშვილი სესნას ტიპის თვითმფრინავს თავად მართავდა. ქვეყნის პირველი პირი ადგილობრივებსაც შეხვდა და მოსახლეობას დაპირდა, რომ მალე ქალაქში იტალიელი არქიტექტორის მიერ დაპროექტებული ახალი აეროპორტი გაიხსნება. დავით ქაშიაშვილი ზუგდიდში პრეზიდენტის შეხვედრის დეტალებზე. Sopel Joarși ucă oficial ră deț-o da mesa mesa jaro scolas prezidentis inițiativit საბჭოთა კავშირის მეორე მსოფლიო ომის ქართველი გმირის მელიტონ ქანთარიას სახელი. დღეს საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა მელიტონ ქანთარიას საფლავი გვირგვინით შეამკო. დღესვე ფაშიზმზე გამარჯვების დღეს პრეზიდენტმა სააკაშვილმა სწორედ მელიტონ ქანთარიას საფლავთან ისაუბრა რუსეთის მხრიდან საქართველოს ოკუპაციაზე. მელიტონ ქანთარიამ ოფიციალურად 1945 წლის 30 აპრილს პირველმა აღმართა რაიხსტაგის თავზე გამარჯვების დროშა 30 აპრილს 21 საათსა და 50 წუთზე. ეს არის ოფიციალური მონაცემები. მელიტონ ქანთარია დაბადებულია ჯვარში. ის მსახურობდა, ქართველი სერჟანტი მსახურობდა 751 მსროლელთა ბატალიონში ბელორუსის პირველ ფრონტზე. ქართველებმა შეიტანეს ძალიან დიდი წვლილი ფაშიზმზე გამარჯვებაში. Და ეს იყვნენ ქართველი გენერლები, ეს იყვნენ ქართველები, რომელიც ანთავისუფლებდნენ ყირიმს. Ქართველები, რომელიც ანთავისუფლებდნენ ტექსელს, ბერლინს და ყველა სხვას. Და მინდა უბრალოდ თქვა, რომ მელიტონ ქანთარია არის ჩვენი ქვეყნის ტრაგიკული ბედის ყველაზე ალბათ კლასიკური განსახიერება, იმიტომ რომ თავის სიცოცხლე დაასრულა როგორც ტოლვილმა და დღესაც კი პრაქტიკულად მისი საფლავი იმყოფება დევნილობაში, იმიტომ რომ ის არ იმყოფება იქ, სადაც მან გაატარა თელი თავის სიცოცხლე, აფხაზეთის ტერიტორიაზე. და მეორე მებრძოლის, ვინც მასთან ერთად დაიტანა დროშა, ეგოროვის სამშობლო დღეს არის ოკუპანტი უკვე თვითონ სხვა ქვეყნის ტერიტორიის და ეს არის აღიარებული სხვადასხვა ფორმით მთელი ცივილიზებული მსოფლიოს მიერ. ყველა ოკუპაცია დასრულდება და ყველა ოკუპაცია საბოლოო ჯამში დამარცხდება. ამავე დროს ჩვენ რა თქმა უნდა შევინარჩუნოთ კონტაქტები ყველასთან. მე მივიღე გუშინ უკრაინის პრეზიდენტის წერილი, რომელიც გულოცავდა ამ დღეს ბელარუსის პრეზიდენტის ალექსანდრე ლუკაშენკოს ძალიან თბილი ადამიანური ემოციით ახსავს წერილი, რომ ამ დღესთან დაკავშირებით ჩვენ ეს ურთიერთობები არ უნდა დავკარგოთ, იმიტომ რომ ბელარუსი მიწა, უკრაინის მიწა, ყველა სხვა ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკების, რომელიც ოკუპაციის ქვეშ იყო, მიწა მორწყულია ქართული სისხლით. და აუცილებლად საბოლოო ჯამში ყველა ბოროტება და ყველანაირი ბოროტება და ყველა ოკუპანტი დამარცხდება და დაიხევს უკან. ეს არის თავარი გაკვეთილი და ეს არის თავარი, რაც ჩვენ რა იცოდა და რასაც სამწუხაროდ ბოლოს მაინც ვერ მოესწრო მელიტონ ქანთარია. ჩვენ მოესწრო. მელიტონ ქანთარიას სახელის მინიჭება კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, რომ ჩვენ ჩვენს ისტორიას არ ვივიწყებთ და ჩვენ ჩვენს გმირებს არ ვივიწყებთ და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ეს მოსწავლე ახალგაზრდობისთვის. ზუგდიდის აეროპორტში საფრენ ბილიგმა პირველი თვითმფრინავი მიიღო სესნას ტიპის თვითმფრინავი შტურვალთან საქართველოს პრეზიდენტი იჯდა. მიხეილ სააკაშვილის ინფორმაციით მათ ხამან ხალხთან შეხვედრისას ისაუბრა, რომ ზუგდიდის აეროპორტი უკვე მზად არის, რათა შიდა რეისები რეგულარულად შესრულდეს. ეხლა ვყიდულობთ ატერებს, ფრანგულ თვითმფრინავებს მომავალ წლისთვის და რეგულარულ რეისებს დავიწყებთ აქაც. ანაკლიაში ივლიან ტურისტები აქ დაჯდება, მეორე მესტიაში, ვინც ვერავა ხშირად ზოგჯერ შაკეტილია ხოლმე ზემოთ, აქ დაჯდება და მესამე თვითონ ზუგდიდისთვისაც იქნება რეისი. Da, unde ai fost? Zugdidi, Rukaze, unde ai fost? Didi Kalakia, Asia, ta zime, ta zime, ta zime, ta zime, practiculat, aeroporti au ținut belei. Am uitat, vezi, ta sa-ți scrisi am hot, Marto, ce nu-ți da, ata aerodrom s-a șerpt, ca cartoși, metea uidan, dau pe de oil aeroport, spirat, mega oxid, ho, special, tu vizi, am uitat, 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 ფოჩი იწება დიდი აეროპორტი დაიწყო პროსურად და თავდება ერთ წელიწადში და ეს მოგემსახურებათ ყველა საერთაშორისო ხაზებზე თბილისზე ნაკლები რეისები არ ივლის კავკასიაში ყველა დიდი აეროპორტი იქნება
ეს ხდება ადგილობრივ რეისებზე. ზუგდიდი, თბილისი, ზუგდიდი, მესტია, ზუგდიდი, ვთქვათ, თელავი და ასე შემდეგ, რომ იმის მიხედვით რაც ხდება აუცილებლად. შეიძლება ზუგდიდი ბათუმიც. Tu mara automatism amasobashi, ase ro gagiadulgebat. Moqet zugdidi agar ikneba arapisgan moqvetidi, gaxteba tsentri rogorc unda iqos. Pirveli etapi damtavlob shenoblobis, daqebulia meore etapi, romelis moitsavs. Romelis moitsavs uke shenobis ashenebas da shemdeg titona asaprenizolis gagzelebas. Osa aeroportia es imas nishnavs, ro gamitareba xteba, ro khalakis gadideba xteba, ratkomda shenobloba ikneba. Akedan შეიძლება მესტიამდე დასახლება იყოს, სახლები აშენდეს სოფლებისკენ, მაგალითად არის ის ულიშკარი არის სოფელი, იქიდან გაფართოვდეს სინცა, ნაწულუკუ და იყოს დიდი ვებერთალა ქალაქი. ზუგდიდში გამგზავრებამდე მიხეილ სააკაშვილი განათლების მინისტრთან ერთად იმყოფებოდა ქუთაისში, მათ მოინახულეს პროფესიული კოლეჯები და კიდევ ერთი პროფესიული კოლეჯის მშენებლობა საფუძველი ჩაუყარეს.